შობერობა წარმოადგენს ქალის ცხოვრების ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან და საპასუხისმგებლო მოვლენას. საჭიროა, რომ მამალმა დედებმა რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მიიღონ შობიერობის შესახებ. ორსული ქალი არ არის პაციენტი, ორსულა მხოლოდ მისი დროებითი ფიზიოლოგიური მდგომარეობაა. შობიერობის პროცესი არის ბუნებრივი მოვლენა. თუკი ქალი, რომელიმე რისკის ჯგუფს არ მიეკუთვნება და წინასწარ არ გვაქვს დაგებული რაიმე სახის დამატებითი ჩარევა, პრაქტიკულად არ სჭირდება. შობიერობა სამი პერიოდისაგან შედგება. სამშობიერო მოქმედების დასაწყისის განსაზღვრა შობიერობის მართვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მომენტია. წესი სამე შობიერობის დაწყება საშოსხლო გასიჯვით დასტურდება. თუ შობიერობის დაწყება არასწორად იქნა დიაგნოსტირებული, ამ შესაძლოა მოყვეს დაუსაბუთებელი ჩარევა. შობიერობის წინამორბედი ნიშნებისა და აქტიური სამშობიერო მოქმედების ერთმანეთისაგან განსაზღვრას ზოგჯერ ლოდინის ტაქტიკაა საჭირო. დაბურების პერიოდში, თუ სამშობიერო მოქმედების ხანგრძლივობა გაიზარდა და მიიღო რეგულარული ხასიათი, 10 წუთში მინიმუმ ერთი შეტევა, რომელიც გრძელდება 20 წამზე მეტ ხანს, ნიშნავს იმას, რომ თქვენ ნამდვილად დაგეწყოთ მშობიერობა. განვიხილოთ მშობიერობის მიმდინარეობა, რომელიც სამი პერიოდისაგან შედგება. მშობიერობის პირველი პერიოდი. რეგულარული სამშობიერო მოქმედების დაწყების მომენტიდან, რომლის კრიტერიუმი ზემოთ მოგახსენეთ, ქალი უკვე მშობიერი იწოდება და არა ორსულად. შობიერობის პირველი პერიოდი სხვა პერიოდებისგან განსხვავებით ყველაზე ხანგრძლივი და მკიმეულია. სამშობიერო ტკივილი ორი ტიპისაა. პირველი წარმოშობა მაშინ, როდესაც საშულოსნო შეშეკუმშვას, ხოლო პელი განსნას იწყებს, ამ დროს ტკივილი უმეტესად პროვა და გავაწელის მინაულში ვრცელდება. მეორე ტიპის ტკივილი მშობიერობის ბოლოს იჩენს თავს და სამშობიერო გზებში ნაყოფის გავლისას ქსოვილების დაჭიმას უკავშირდება. შედგება ძლიერია და საშოს სწორ ნაწლავსა და შორისის მიდამოს მოიცავს. ტკივილის შესამსუბუქებლად ორი სახის მედიკამენტს იყენებენ, ანალგეტიკებს და ანესთეტიკებს. ანალგეზია ტკივილის გაყუჩებას ნიშნავს, ხოლო ანესთეზია მგრძნობელობის, მათ შორის ტკივილეული შექმნების გაქრობას. ქირურგიული მანიპულაციების დროს ანესთეზიო საშუალებას იყენებენ, თუმცა მასთან ერთად შესაძლოა ტკივილ გამაყუჩებელიც გამოვადგეს. ტკივილი ფიზიოლოგიური მშობიერობის დადებითი გვერდითი მოვლენაა. სამშობიერო ტკივილს ყველა ინდივიდუალურ დაღექვამს, ზოგადად პირველი მშობი არის უფრო მეტად აქვს პირველი პერიოდის ტკივილი გამოხატული, ვიდრე განმეორებით მშობი არის. არსებობს გაუმტკივარების ფარმაკოლოგიური და არაფარმაკოლოგიური მეთოდები. კვლევები დასტურდება, რომ ოჯახურ გარემოსთან მიახლოებულ პირებში ქალებმა არც კი ინდომეს მშობიერობის მედიკამენტური გაუმტკივარება. გაუმტკივარების არაფარმაკოლოგიური მეთოდებიდან მნიშვნელოვანია მშობიერობის მოძრაობა და თავისუფალი პოზიციები, ღრმა ჩასუფვა ამოსნობები, დაითვალოს, იმოძრაოს, სპეციალურ ბურთზე იყტუნაოს, შხაპი მიიღოს, ცივი და ცხელი კომპრესები დაიდოს, მუსიკას უსმინოს. ასევე გამოიყენება მშობიერობის წების სისტემური მასაჟი, რაც იწვევს რელაქსაციას, მზრუნველობის, სიყვარულის, მოვლის, შეგნების და ტკივილის დაქვეითებას. სასურველია, თუ მასაჟს მშობიერის მეუღლე გაუკეთებს. ზოგადად მეუღლის დასწრება მნიშვნელოვანი მხარდაჭერა მომავალი დედებისთვის. მნიშვნელოვანია, რომ მომავალ მამას გააზრებული ჰქონდეს თავის როლი და პასუხისმგებლობა. დიდი მნიშვნელობა აქვს სწორ სუნფას, რომლის სწავლაც მომავალ დედებს მშობელთა სკოლაში შეუძლიათ. პირველი პერიოდის განმავლობაში, თუ მშობიერის პროცესი შეუფარშავლად მიმდინარეობს, ნაყოფის გულისწყრომის მოსმენა საჭიროა განხორციელდეს 30 წუთში ერთჯერ. რაც შეეხება საშოსხლო გასიჯვას, ვაგინალური სტატუსის შეფასება ხდება 4 საათში ერთჯერ. მშობიერობის მართვის თანამედროვე პრინციპები განსხვავდება ძველი ტრადიციული მიდგომებისგან. ეს განხლავთ მშობიერის პირველ პერიოდში თანხლები პირის დასწრება, მსუბუქი საკვების მიღება. რაც შეეხება მშობიერობის მეორე პერიოდს. მეორე პერიოდი ეს არის დროის მონაკვეთი საშუალოსნოს პერიოდის სრული გახსნიდან ნაყოფის დაბადების ჩათვლით. ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია ჭინთების დაწყება. ჭინთა იწყება, როდესაც ნაყოფის წინამდებარე ნაწილი მეჯის ფსკერზეა. ფიზიოლოგიური მიდგომა იმას გულისხმობს, რომ ჭინთის შეგრძნება ქალს თვითნებურად უნდა ჩამოუყალიბდეს. ნაყოფის დაბადება ხორციელდება როგორც საშულოსნოს კუნთების შეკუმშვით, ისე მუცელში გაწნევის მომატების ხარჯზე. სამშობიერო ჭინთები მაქსიმალურ ძალისა და ხანგრძლივობას აღწევს ნაყოფის თავის მცირე მეჯის ხოში ჩამოსვლისას. ამ პერიოდში ჭინთები გრძელდება 40-45 წამის ხანგრძლივობით, მათ შორის ინტერვალი კი შეადგენს 1.5-2 წუთს. პირველად თავი იბადება, შემდეგ ხრები, ტანი და ფეხები. დაბადების შემდეგ გადაიკვეთება ჭიპლარი და ბავშვს დედის მუცელზე აწვენენ. ეს პერიოდი ქალისთვის განსაკუთრებით რთულია, ფიზიოლოგიური მშობიერობის შემთხვევაშიც კი ქალს ესაჭიროება გინეკოლოგის დახმარება.
შოპერების მომენტში კი ძალიან შვილი სახლობლების და ნათესავების ფსიქოლოგიური თანადგომა. შოპერების მესამე პერიოდში ხდება მონღოლის მოცილება და გამოძევება. მონღოლის დაბადება სრულდება შოპერების მესამე პერიოდი და ქალი უკვე დედად იწოდება და არა მშობიარი. შოპერების მესამე პერიოდისთვის აქტიური მართვა ამცირებს სისხლის დანაკარგს, შოპერების შემდგომ სისხლდენას და სისხლის გადასვლის აუცილებლობას. ახალშობილს დაბადებისთანავე აწმენდა დედის ბუნკერზე და რაც მნიშვნელოვანია კანეკანთან კონტაქტისთვის, სითხური ჯაჭვის შექმნისთვის და ემოციური კავშირის გამყარებისთვის. ტკივილის გაყოჩება მშობიარობის დროს სხვადასხვა გზით ხდება, ზოგადად რეგიონალური და ადგილობრივი გაუტკივარების საშუალებით. ზოგადი ანესთეზია ან ნარკოზი უპირველესად საკეისრო კვეთის დროს კეთდება, ამ დროს მშობიარე იძინებს და მხოლოდ მას შემდეგ ახალშობილს, რაც ახალშობილი ქვეყნიერებას მოევლინება. ზოგადი გაუტკივარება ინტუბაციით სასმით გზებში სპეციალური მილის ჩადმით ხდება, მილის ჩადმამდე ქალს აძინებენ, სამისოდ ვენაში საძილე საშუალება შეხავთ. ყველაზე ფართოდ გამოიყენება სპინალური და ეპიდურული გაუტკივარების მეთოდები. ორივე მეთოდი განეკუთვნება რეგიონალური ანესთეზიის სახეობას, რომლის დროსაც მგრძნობელობა ითიშება სხეულის განსაზღვრულ ნაწილში. შოპერების ცნობიერება კი ამ დროს ზემოქმედების გარეშეა. სპინალური და ეპიდურული ანესთეზიის დროს ზურგის ტვინის არეში შეყავთ საანესთეზიო საშუალება, რომელიც იწვევს ადგილის ქვემოთ შეგრძნებების დაკარგვას. დღეისთვის ეპიდურული ანესთეზიის მეთოდი ყველაზე უსაფრთხოა როგორც დედისთვის, ისე ნაყოფისთვის. ამ ანესთეზიის შედეგად ზურგის ტვინის დაზიანება გამორიცხულია. საკეისრო კვეთა ამ სამიანი ოპერაციის სახელწოდებას იულიუს კეისარის სახელს უკავშირებენ. ერთ-ერთი ლეგენდის თანახმად იგი ამ გზით მომივლინა ქვეყანას. საკეისრო კვეთა ქირურგიული ოპერაცია, ამ დროს ხდება ნაყოფის ამოყვანა საშვილოსნოდან მუცლის წინა კენისა და საშვილოსნოს გაკვეთის მეშვეობით. ოპერაცია რეკომენდებულია მხოლოდ სამედიცინო ჩვენებით აუცილებელ შემთხვევაში. განარჩევენ ორი სახის საკეისრო კვეთას: სასწრაფო გადაუდებელი და გეგმიური. პირველი ექსტრემალურ ვითარებაში გართულებული მშობიარობის სწრაფად დასრულებისა და საფრთხეში მყოფი დედის ან ნაყოფის გადარჩენის მიზნით კეთება, მეორე კი მშობიარობის ბაზამდე კარგად ადრე იგებება. გადაუდებელი საკეისრო კვეთის ჩვენებებია ისეთი მდგომარეობები, როდესაც მშობიარი სამშობიარო ბლოკიდან გადაყვავს საოპერაციო ბლოკში. ესენია სამშობიარო მოქმედების ანომალიები, რაც გულისხმობს სამშობიარო მოქმედების სისუსტეს და კლინიკურად ვიწრო მეინს, ნაყოფის წვავე არაკეთის ამედო მდგომარეობას, ნორმალურად მიმაგრებული პაციენტის ნაადრევ პროგრესირებად აცლას, ჭიპლარის ნაყოფის გამოვარდას და ნაწიბურის არასრულფასოვნებას. გეგმიური საკეისრო კვეთის ჩვენებებია ისეთ გარემოთა ერთობლიობა გახლავთ, როდესაც ფიზიოლოგიური მშობიარობა დიდ საფრთხეს წარმოადგენს დედისა და ნაყოფისთვის და ხდება ოპტიმალური ბადაზე საკეისრო კვეთის დაგეგმვა. მას შემდეგ, რაც ანესთეზია იმოქმედებს, ექიმი გააკეთებს მცირე ჭრილობას მუცლის ქვედა ნაწილში. თანამედროვე ტექნოლოგიების წყალობით ნაწებური საკმაოდ შეუმჩნეველია და დროთა განმავლობაში ვიალდება. ყველა ორსული მიმართავს მეანს კითხვით, რომელია უპირატესი, ფიზიოლოგიური მშობიარობა თუ საკეისრო კვეთა. რა თქმა უნდა, ფიზიოლოგიური მშობიარობა თუ ამის უკუჩვენება არ არსებობს.